ჩვენი ღმერთისადმი თხოვნა მინდა დავლოცო. წმინდა გიორგის ეკლესია მინდა დავლოცო. წმინდა გიორგი მინდა დავლოცო, რომელიც წმინდა გიორგის ეკლესიაში დღეს ვიმყოფებით და მივედით სართელი დავანთეთ და შეგეწიოთ ბიჭებო, შეგეწიოთ. ჩვენი დასაჯირი. მე მინდა ასევე ჩვენ სოფელში წმინდა გიორგის ეკლესია, ის ეკლესიები, რომელ ეკლესიებზეც აქედან მოიხიდე ისინი, მაინც არ გიყურებთ. რომელ ეკლესიებზე ჩვენ, რომელ ეკლესიებში ჩვენ ვერ მივდივართ, სართელს ვერ ვანთებთ. ჩვენი გულის წუხილია ეს ყველაფერი. მე მინდა წმინდა გიორგის ეკლესიიდან დღევანდელი ჩვენი საქართველოდან, დღევანდელი ჩვენი იმ ადგილიდან, რომელ ადგილზე ჩვენ შევიკრიბეთ, აი ამ წილკნის ნიშიდან. აი ესე ლამაზად მიმდინარეობს ჩვენი სოფლის შეკრება. ტრადიცია, ადათიც გრძელდება ჩვენი წინაპრებისა. აბა შეგეწიოთ. აი ჭიქები, აი. წმინდა გიორგის რო ვართ, ღმერთმა შეგიჭირეთ. ღმერთო აჰა, დავაი კაცი. რომლისაც კიდე გვაქვს გახარება გავალ დაგვახშობს უფალმა. გაიხარეთ, გაიხარეთ. აუ ცოცხალი მუსიკის თანხლებით. ამას გადაუღებ. უღებ. ა ჩვენი მისტერ მზარეული. ჭიქები რა უყავით რა არ ვერ გავ. მიდი მიდი კაცო მიდი მოუტანეთ. აბა შეგვიწიროს, შევჭეროთ დღევანდელი დღე ჩვენ მადლ ყოფილიყო წმინდა გიორგის ძალიან მადლი ჩვენი სოფლისთვის, ჩვენი სოფლის მაცხოვრებლებისთვის. გაიხარეთ, გაიხარეთ. დიდება, დიდება. გაიხარეთ. ზახია. მოდი, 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 მოდი. აჰა. კარგად იყავი. კარგად. მე თუ გაიხარეთ, გაიხარეთ. საგოლ დავით. ეს არის იდეალური კადრი, ეს არ გამოგვიგო. შეგეწიოთ, შეგეწიოთ. მემატიანე, დარწემის მემატიანე ხარ და მადლობა, მადლობა, გაიხარეთ. აბა რა, შენგან ვიგებ ყველაფერს. მე მინდა გაიხარეთ. აქა ეს ჩემი მოვიგონე იმასაც ჩვენი კამერა რა არა. უფროსი ხალხი ვინც რომ ჩვენ კამერა არ არის ეგ სამღვდელო მანდა ირაკლი მიჩი არ დაიმეც ჩვენ ცალკე ვხდიდით ხოლმე. სამღვდელსა იმასა და სიკეთში ჩვენ მე და ჩემი ძმა მე ერთხელ თანაც იქიდან ავპატიჟავთ ხოლმე. გაიხარეთ, გაიხარეთ. გოგიტა, ე გა გამიღო. არა, არ გიღებთ, არა. გია, შედვარ ეს ეს ხედან ვალიკოვი ლალეი სიჭი და ისა ირაკლი იგენ და ვაკანტიან თვალო და ესე აი რუზველტი ჩერჩილი და ისინი მეთქი სტალინი თათბირობენ რაღაცას და ბოლოს მოიტათბირეს რომ ერთად უნდა გადავხადოთ ამ დარწემით და მეტრევლი ეხლა განუყოფელი ნაწილია და რა თქმა უნდა ერთად ვხდიდით იმასა და მოდი აი ეს ხალხი მინდა მოვიგონო რომელმაც რომ ავტონომიას კი ითხოვდა, ხო? ხო ითხოვდნენ ავტონომიასა. განუყოფელია ძაწემისგან ავტონომიას ხო ითხოვდნენ. ეგ სეპარატისტები იყვნენ. ხედავ, ეხლა არის, არა? ეხლა ვარ. ხო, კი, კი. ასული ხალხი მინდა მოვიგონო ეს სეპარატისტი მეტრეველი. ვინც რომ არა კარგა მოიგონეს ობან აი ყველას მოგონება იყო. კიდევ და კიდევ ვიტყოდი ჩვენს უკანა იმ დიდხანს ვიტყოდით, რომ მათ სახლები არასდროს გადავიწონიო. ამას. გაიხარე, გაიხარე. წითელი წმინდა გიორგიზე რო ვიკრიბებოდი და ისე გვერდზე მორაყვანა. გაიხარეთ, გაიხარეთ. ნელა, ნელა, ნელა. რაღა დრო ეგ. პატარა იმანა წელს რაღა მნიშვნელობა აქვს ყველა საქმე გაუმატა. გაიხარეთ, ხალხი. ნი არ არის არ არის. ხალხი ჩადები და ხარა დაგვარქვა. გიაურები. სად არის ხარი? ქისტე ხან რავი რა. მოგიტან. გადაიღე შენა? კი. მოხარდეთ რა. ზახათ არ გამამოყალა. ავოთო ზახას. მრავალ და მრავალ ამაღლებულ ბაზს, მრავალ ლამაზ დღეს, არხმა სიკეთე სიხარული რომ მოგვიშალოს. ყველას შენ და ჩემი ჯინი დამგრიჯა მაინც. ალამაზი.